უახლესი ისტორიის მანძილზე, პრინციპში თანამედროვე ეპოქაში, ხშირად დამდგარა ჟამი, პერიოდი, დრო, დღე, როდესაც პოლიტიკოსობა არ არის აუცილებელი იმისთვის, რომ ჩვენ ესა თუ ის მოვლენა შევაფასოთ და უფრო მეტიც ხშირად გვაქვს ვალდებულება, როგორც ქართველებს, როგორც საქართველოს მოქალაქეებს, მივცეთ ჩვენეული შეფასება ამა თუ იმ მოვლენას. ამიტომაც მეც ჩავთვალე თავი ვალდებულად, შემეფასებინა ჩემს ირგვლივ მიმდინარე პროცესები. თვლი რომ დღეისთვის გახარიას გადადგომა, არ გადადგომა არ არის ტრაგედია. უფრო სწორად ტრაგიკომედია იმაში მდგომარეობს, რომ ნაცისტები იერიშზე გადმოვიდნენ და გვიტევენ. დიახ, ნაციზმი უტევს საქართველოს. ნაციზმი ტოტალურ დაუნდობელ რევანშზე გადმოვიდა. მე ვგრძნობ, ხედავ და ვაფასებ, რომ ყველანაირი ლოგიკითა და მოცემულობით ჩემი დასკვნა არის სწორი. ამიტომაც ჩემთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ გახარიას უკან დახევა კაპიტულაციას ჰგავს ნაციზმთან. ნუ შეხედავთ ამ ამბავს, როგორც ერთი ადამიანის გადადგომა არ გადადგომას. ნაცისტებმა მიზანში ამოიღეს ამ ხელისუფლების ის ინტელექტუალური და მოაზროვნე წარმომადგენლობა, რომელიც ფუნდამენტია ამ თუნდაც დროებითი, მაგრამ მაინც თავისუფალი არსებობისთვის. ნაციონალები, ჩემს მიერ ნაცისტებად წოდებული, ანუ ნაცისტების მხარე, ეს არის მხარე, რომელიც ახალგაზრდებს თავისუფლებას, როგორც კატეგორიას, როგორც სუბსტანციას აწვდის მხოლოდ უფლებებითა და მხოლოდ უფლებებით დატვირთულ კატეგორიას. და თავისუფლების ეს მაღალი ცნება მას დაყავს ყოფით თავისუფლებამდე. მართალი, სორი, ქართული, ქრისტიანული თავისუფლება, ვალდებულებებით დახუნძლული თავისუფლება, ჩვენ დღეს სწორედაც ასეთნაირად აღქმული თავისუფლება გვავალდებულებს დავიცვათ ეს მონაპოვარი. რაც მოხდა, ბუნებრივია თავის გადაცდომებთან ერთად, იყო პროვოკაცია. როგორც 2008 წელს ომში დაწირეს ჩვენი საჯიშე ბიჭები ნაცისტებმა და შემდეგ მოგვიწოდებდნენ ჩანგლებითა და დანებით გვებრძოლა, ასევე მატკისერზეა ჩვენი შვილების დაკარგული თვალები და ჯანმრთელობაც. იმედია არა სიცოცხლე. ტრაგედია ისა, რომ ჩვენ ვისმენთ, ვუყურებთ, ვითმენთ, ვიტანთ იმ ადამიანებს, რომლებმაც მოგვიწოდეს ჩანგლებით გვებრძოლა რუსეთის არმიასთან. ვიტანთ, ვითმენთ, ვუყურებთ მათგან დედის გინებას. ვიტანთ, ვითმენთ, ვუყურებთ ჩვენზე განხორციელებულ ფიზიკურზე უფრო დიდ შეურაცხყოფებს. მეგობრებო, მინდა მოგილოცოთ, რომ ნაცისტები გაერთიანდნენ და ის ცალ-ცალკე არსებული ჯგუფები, რომლებიც მოგვართმევდნენ თავს, როგორც არასამთავრობო ან რაიმე ცალკე დაჯგუფება, პარტია თუ პირთა წრე, გაერთიანდნენ, გამოჩნდნენ და ამხედრდნენ. გილოცავთ იმას, რომ აი ასეთნაირად გამოჩნდნენ. და უკვე თვალსაჩინოა დანახვადია მათი არსებობა. მე ჩვეულებრივზე მეტად ალბათ
ცოდვილი ადამიანი გახლავართ და ამას არ ვამბობ არც კალბი და არც არაკალბი თანდაბლობით. მადლობა ღმერთს ასაკმა მომცა შესაძლებლობა ეს ყველაფერი გამითავისებინა. გამოცდილებაც. უკანასკნელ პერიოდში მცირედაც შეიძლება ითქვას ჩემმა თეოლოგიის დაინტერესებამ ან კიდევ ქრისტიანობაში თვალის ახელამ ასე ვიტყოდი თუ შეიძლება მომცა იმ შესაძლებლობა თუ როგორ გავარჩიო თეთრი და შავი ანგელოზი ერთმანეთისგან ანუ ბოროტება სიკეთისგან მინდა გითხრათ რომ თუ ვინმეს მაინტერესებს და ასევე გაუკვეველი იყო ან არის ჩემსავით ან იყო ჩემსავით ამ საკითხებში მინდა გაგიზიაროთ აქსიომატური ერთი ჭეშმარიტება დაარჩიეთ ეს ორი მხარე სინანულის უნარით ბოროტს სინანულის უნარი აქვს ჩამორთმეული ამ ნაცისტებს სინანულის უნარი ჩამორთმეული აქვს 16 წელიწადია მე მათგან ველოდები ამ უნარის წარმოჩენას ამიტომ ჩვენ 9 წელიწადზე კი არ უნდა ვილაპარაკოთ მათ უბრალოდ 9 წელიწადის სადავეები ეპყოთ ხელთ თორემ მათი არსებობა ამ ცოცხალი და დანახვადი ბოროტების არსებობა უახლესი ისტორიის 30 წლიან პერიოდს მოიცავს მეგობრებო ისინი არსად არ წასულან ისინი უბრალოდ გადმოვიდნენ შეტევაზე ჩუმ და კარგად ორგანიზებულ შეტევაზე და ჩვენ კვლავ დგავართ არჩევანის წინაშე ჩემო ძვირფასო შვილებო ჩემო ახალგაზრდებო მე თქვენ იმდენად წესიერი და პატიოსანი წარმომადგენლობა ხართ ჩვენი საზოგადოების რომ შესაძლებელია მორალური უფლებაც არ მქონდეს თქვენ დამი რაღაც მიმართვის მომართვის მაგრამ მე მაინც ვბედავ ამას და გავკაბნიერდები და მოგმართავ თქვენ ჩემო მაკო ჩემო ძვირფასო ჩემო კარგო თქვენ ამჯერად ხართ ნამდვილად ხართ ბოროტების სხვერპლი და ჩემი ვალდებულება მე შენ მაკო რომელიც ასე ემოციურად მითუმეტეს მშობლისთვის ემოციურად გამოხვედი გამოგზანდი ტელევიზიით და მოგმართე ჩვენ მე ვიცი რომ დღეს შენ და თქვენნაირები მაკო გამკიცხავენ იქნება და შემიზის ღონ კიდევაც იქნება და არ ვიცი ზოგიერთმა მიმტროს კიდევაც მაგრამ დამიჯერეთ დადგება დრო თქვენ ამას გაითავისებთ და დარწმუნებული ვარ მადლიერების დარჩებით ჩემი ამ სიტყვების გამო ჩათვალეთ რომ ჩემი ეს მიმართვა მხოლოდ თქვენნაირებისთვის გაკეთდა თქვენნაირი უკეთილშობილესი პატიოსანი და ანგელოზებრივი ბუნების მატარებელი ადამიანებისთვის თქვენ კი პატივცემულ ხელისუფლება იმედია რომ თქვენს მიერ გადაცდომებად წოდებულ ფაქტებსაც უსწრაფესად გამოიძიებთ
და ბოლომდე არ ხელთ კიდევაც იმ ხარეს ვინც ეს არანაკლები ვიდრე 2008 წლის პროვოკაცია კაცმა რომ თქვას ცოტათი რომ დავამძიმოთ გამოიწვია. მადლობთ რომ მოახერხეთ და მომისმინეთ.